ანი კალუმინაძის მკვლელობის საქმე სასამართლოში უკვე მესამე დაბრუნდა. ESTELAS-ის ფინანსური მენეჯერი მკვლელობის საქმის გადაცინჯვა ამჯერად თავად სახელმწიფო ბრალდება მოითხოვა. პროკურატურა 14 წლის წინ ჩადენილ დანაშაულში აღმოჩენილ ახალ გარემოებებზე საუბრობს. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე მთავარმა პროკურატურამ 80 გვერდიანი შუამდგომლობა წარადგინა. ხდომას საქმეში მშარდებულები გიაგვიჩიანი და ნიკა ჩემიაც ესწრებოდნენ. გენო სიყმაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ხდომის მთავარი დეტალებით. გენო, მოგესალმები და გისმენთ. Ახალი მოწმეები და საქმეში არსებული ახალი საექსპერტო დასკვნები. Სწორედ ეს არის ის ახალი გარემოებები, რის გამოც მთავარმა პროკურატურამ სააპელაციო სასამართლოს ნიკა ლომინაძის მკვლელობაში მსჯავრდებულების განაჩენის გადახედვის შუამდგომლობით მიმართა. 80 გვერდიანი შესავალი სიტყვის წარმოთქმის დროს პროკურორმა გვანცა გვიმრაძემ სასამართლოს განუცხადა, რომ ახალ მოწმეებს შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომლებიც არიან, რომლებიც ადასტურებენ, რომ ლომინაძის მკვლელობაში სწორედ ის ადამიანები უნდა დაედანაშაულებინათ, ვინც ამ საქმეში ახლაც მსჯავრდებულები არიან. ამ მოწმეების ჩვენების მიხედვით ეს ბრძანება ზემდგომი ხელმძღვანელებისგან მოდიოდა. ამ კონტექსტში ESTELAS-ის ფინანსური დირექტორის მკვლელობასთან დაკავშირებით დღევანდელ სასამართლო პროცესზე ზურაბ ადეიშვილის, ვანო მერაბიშვილის, ერეკლე კოდუასა და მიხეილ სააკაშვილის გვარემმაც გაიჟღერეს. პროკურორმა განაცხადა, რომ მოწმეების ჩვენების მიხედვით სწორედ ამ ყოფილ მაღალჩინოსნების ინტერესში შედიოდა გია გვიჩიანისა და ნიკოლოზ ჩემიას დადანაშაულება. ჩიხლაძე გოგიბერძისგან ცინიკურ და უხაში ტონით ფორმით, აი ზუსტი ციტირება რომ მოვიყვანო, აი ესე დაახლოებით რა შენი საქმეა ფორმით, მე მაინტერესებს ჩემი დონე შენთვის არ ყმა რა. ამ საქმის გამოძიება უშუალოდ კონტროლზე ხყავს საყვანილი საქართველოს პრეზიდენტს, მიხეილ სააკაშვილს, გენერალურ პროკურორს ზურაბ ადეიშვილს. აქედან გამომდინარე, რომ შენ უნდა შეასრულო ყველა ჩვენი დანე დავალება, წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნება შენთვის საქმე კარგად ან ვარ წარიმართება საქმე შენთვის კარგად. ხო ვიცი, ეს ხელისუფლება იქნება კიდევ აქედან 50 წელი და ნურაფერზე მინერვიულებ. კახა ჩიხლაძის თქმით ამგვარი საუბარი იმიტომ ჰქონდა დავით გოგიბერიძესთან, რომ ოპერატიული მუშაობის კუთხით სხვადასხვა ანალიზით ვერც მან და ვერც მის დაქვემდებარებაში მყოფთა ოპერატიულმა თანამშრომლებმა ვერანაირად ვერ დაადგინეს ნიკოლოზ ლომინაძის მკვლელობის სისხლის სამართლის საქმესთან გიორგი გვიჩიანის რაიმე სახით კავშირი. აღნიშნული მასალებიდან გამომდინარე, რაც არის იმ 6 ტომში, რომელიც გამოიძიეს და იმ ჩვენებებიდან გამომდინარე, რასაც მოუსმენთ სავარაუდოდ სასამართლოში და რაც ამ მასალებშია, მე ვთვლი, რომ არის საკმარისი მასალა იმისათვის, რომ გარკვეულ პიროვნებებს წარედგინოთ ბრალი მტკიცებულებების ფალსიფიკაციაში. მაგალითად კოდუას, მაგალითად გოგიბერიძეს. წარუდგენს თუ არა პროკურატურა ყოფილ მაღალჩინოსნებს ნიკა ლომინაძის მკვლელობის საქმეზე მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის კუთხით ბრალს. ჯერ ცნობილი არ არის, რადგან პროკურორმა ჩვენთან საუბრის დროს აღნიშნა, რომ საქმეზე გამოძება მიმდინარეობს და ამ ეტაპზე დეტალების გახმაურებისგან თავ შეიკავებს. თუმცა ისიც აღნიშნა, რომ საჭირო მტკიცებულებების შეგროვების შემთხვევაში მათ ბრალი აუცილებლად წარედგინებათ. რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ სასამართლოს ხდომას, პროცესზე მხოლოდ ბრალდების მხარის შესავალი სიტყვის წარმოთქმა მოესწრო, თუმცა მოსამართლეს მიმართა ასევე სიტყვით გია გვიჩიანი, რომელმაც განაცხადა, რომ 11 წელია უდანაშაულო ზის ციხეში და საქმის სწრაფი გამოძიება ითხოვა. პროკურატურისა და მსჯავრდებულებისგან განსხვავებული პოზიცია აქვს ნიკა ლომინაძის ოჯახის წევრებს. მოკლული ნიკა ლომინაძის მამა კვლავ აცხადებს, რომ მისი შვილის მკვლელობაში გვიჩიანი და ჩემია ფიგურირებენ. ერთი შეკითხვა წავმეჭრათ. აი თქვენ ხო არ კითხავთ ვინა ადამიანშავე? როცა ამბობს, რომ ეს არა ადამიანშავე თქვათ და არ ამბობს ვინა ადამიანშავე. ეს ნორმალურია, როგორ ფიქრობთ? ჩემს აზრით არ ნორმალურია. გარდა მაგისა, იმაც სწორად ჰქონდათ ვიჟილი, რაც ჰქონდათ უადო ადიბრობა, რომ ხალბატონია ვიღაც, როგორც ამბობენ, ექსპერტი, რომელმაც 14 წლის წინ მოხდა ეს, აქედან გაუხედა და თქვა, რომ იქო არ შეიძლება და იმიანი ხრახნიანი ის მაღუჩიანი ის ეხბარათ. აქედან ხდება ახლა. მაშინ როდესაც მაგის გარჩევა ძალიან ძნელია, იქ ვერ ვნახულობ მაშინ. მე გავეცან პროკურატურის დადგენებას, რომელიც ქალაქს აწერიანო საქმეში პარსები დახვები, რომელიც ჩვენ უდანაშაულობას ადასტურებს და პროკურატურის შემოვიდან შუამდგომლობით მათთან აღწევას განაცხადებს, რომ არავითარ შემთხვევაში ამ დანაშაულთან არ ამოხდა უდანაშაულობა. მე გთხოვთ, რომ წარმოიდგინეთ ყოველი ჩემი წერა მეგანიკა ჩემია საპატიმროში მყოფი და ყოველი დრო ჩვენთვის არის წანის თორთას და ვიცი რომ დაფიქული გრაფიკი ძალიან, მაგრამ ჩემი თქმა რომ რაც შეიძლება შემიძლია ყოველში მოახდინოს და ამ
AES Telasis ფინანსური მენეჯერი 2002 წელს მოკლეს, თუმცა საქმე გახსნილად 2006 წელს გამოცხადდა. სწორედ მაშინ დასახელდა ის ხუთი პირი, რომლებიც ლომინაძის მკვლელობის საქმეში სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცნენ. ესენი იყვნენ AES Telasis ფინანსური მენეჯერი გიორგი გუჩიანი, როგორც მკვლელობის შემკვეთი, ნოდარ გუჩიანი, როგორც შუამავალი შემკვეთსა და შემსრულებელ შორის და ნიკა ჩემია. ავთანდილ ხერკელაძე და გიორგი პაპაჩაშვილი კი როგორც მკვლელობის უშუალო ჩამდენი. ნიკა ჩემიამ და გიორგი გუჩიანმა დანაშაული არ აღიარეს. მათ უადო პატიმრობა მიესაჯათ. ავთანდილ ხერკელაძეს და გიორგი პაპაჩაშვილს საპროცესო შეთანხმებები გაუფორმდათ, რის გამოც ხერკელაძეს 8 წლის თავისუფლების აღკვეთა, ხოლო პაპაჩაშვილს 5 წელი პირობით მსჯავრი განესაზღვრათ. სააპელაციო სასამართლოში ნიკა ჩემიასა და გია გვიჩიანის მომდევნო სასამართლოს ხდომა 20 დეკემბერს გაიმართება, რა დროსაც პროკურატურის ახალი მოწმეები უნდა დაიკითხონ. მადლობა გენო სიყმაშვილი, გვერდთვებოდა.